ერთი რომ აიპებში დასაქმებულთა რაოდენობა ხელოვნურად არის გაბერილი, ამას არასამთავრობოს აურობენ. მეორეა, რომ როგორც ახლა ჩვენ ვიხილეთ, იქ ხდება გარკვეული წმენდა პოლიტიკური ნიშნით, როგორც თავად აიპებში დასაქმებულები აცხადებენ. აიპების მოწესრიგებისთვის წლებია იბრძვის საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნოდარ ებანოიძე რესპუბლიკური პარტიიდან, თუმცა ჯერ ხილული შედეგები არ ჩანს. ასია თუ არა და თუ კი რატომ, ახლა ამას ის თავად გვეტყვის. მოგესალმებით ბატონ ნოდარ. მოგესალმებით. თქვენ ჩვენ ბოლო შეხვედრისას ახსენეთ, რომ მნიშვნელოვანი დეტალური კვლევა ჩაატარეთ ამ საკითხისა და პრობლემის და აი რა არის ის ძირითადი საკითხები, რომელიც გამოიკვეთა ამ თქვენი კვლევის შედეგად და მოგცათ აი ამ სფეროს კრიტიკულმა ანალიზმა რა დაგანახათ. მადლობთ მოწვევისთვის. მე ამას უკლებას ვერ დავარქვებ, უბრალოდ მე ავიღე მონაცემები, რომელიც აუდიტის სამსახურის მიერ განხორციელებული შემოწმებიდან არის, ასევე სერიოზულად მუშაობს თვითმართველობებზე საერთაშორისო გამჭვირვალობა და ჩვენიერი ანალიზი დადო ბევრ ხარისთან დაკავშირებით, ასევე არსებობს საბიუჯეტო ოფისის კვლევები, რომელიც თვითმართველობას ეხება. ამიტომ საკმარისი მასალა არის ეს ჩვენი რაიონი, უშუალოდ რომელიც პოლიგონია, ასე ვთქვათ, ეს ბარ ამ ამის საკითხის სამწუხაროდ და არის არა მარტო ჩემი რა მუნიციპალიტეტი, აი ზოგადად ეხლა არის თემები, ეხლა რა თემაზე ეხლა თქვენ საუბრობთ. მე ნამდვილად არ მიმაჩნია, რომ თქვა აიპებში არ უნდა ჩაატარო კონკურსი და არ უნდა გადახედო იქ ადამიანების კვალიფიკაციას, მაგრამ რა მიზნით აკეთებ ამას, თავარი ეს არის. ჩვენ მაგალითად კონკურსების შედეგად ჩვენ იცით, რომ მოვალეობის შემსრულებელი 3000-ზე მეტი არ შეიძლება იყოს, ტესტირებების გაკეთება თქვა აი საბიუჯეტო თქვა ბიუჯეტის დასაქმებულთა ნაწილში, მაგრამ ამ კონკურსებმა მიიღო აბსოლუტურად ფორმალური ხასიათი. მე არ ვიცი სხვაგან როგორ არის, მაგრამ ჩემთან იგივე ხარაგაულში რომ შეადარო, თქვა ატესტაცია გადალახულთა და შემდეგ კონკურს გავლილთ ან კომისია რო გაიარა, არ ვიცი, მე მაგალითად სერიოზული ეჭი მეპარება, რომ დაწუნებულთა კვალიფიკაცია იქნება უფრო მაღალი, თქვა, ვიდრე მოწონებულთა კვალიფიკაცია. ამიტომ კანონი მე მაგალითად ზოგადად თვლი, რომ აიპებში სწორედ იმიტოა ამდენი ხალხი, სწორედ იმიტოა, თქვა, დაბალი კვალიფიკაცია, რომ სწორედ არავითარი სისტემა არ არსებობს იმისა, ნებისმიერი ადამიანი შეიძლება მიიყვანონ მიუხედავად იმისა, ის დაკვალიფიკაცია არის. თავარია, როგორ აკეთებ ამას? რა მიზნით აკეთებ? თუ იქცევი, იმიტომ რომ შენ კიდე მაღალი კვალიფიკაციის ადამიანების სხვა სტანდარტია ამისათვის და სხვა რამ უნდა განახორციელო, როდესაც თქვა კონკრეტული ადამიანები იცი ის უნდა დანიშნო, ბუნებრივი ამ დროს სხვა გადაწყვეტილებას იღებ. რა შეიძლება ეს როგორია? ეს იძლევა ასევე ეს ინსტრუმენტი და ეს გოლი, ასე ვთქვა, საშუალებას, რომ არასაჯარო სექტორის ხელფასები დანიშნო და ჩვენ ხედავთ, რომ ხშირად აიპებში შეუსაბამოდ მაღალი ხელფასებია დანიშნული. აი და აგრეთვე სანამ აი ვთქვა ინდივიდუალურ შემოწმებაზე და ტესტირებაზე მიდგებოდა, ალბათ უპრიანი იქნებოდა აიპების თქვა სტრუქტურული შესწავლა მოხდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრია იქ დუბლირებული ფუნქციების აიპები ჩამოყალიბებული, მათ შორის რომლებიც იმეორებენ ადმინისტრაციაში არსებული სტრუქტურების ფუნქციებს და ჯერ აი თქვა იქნება ამ ხრივ მოხდეს თქვა ოპტიმიზაცია და შემდეგ უკვე თქვა ხარისხობრივად შემოწმება კადრების. კარგი, ჩემას ვიტყვი ამას საერთოდში, მე ვფიქრობ, რომ ელემენტარულად ჩვენ უნდა გადაგვედგან აბიჯები, რომ მომხდარიყო სერვისების პრივატიზება. ანუ ძალიან ბევრი მომსახურება, რომელსაც აიპები იქნება, შეიძლება შევისყიდოთ სახელმწიფო შესყიდვებით. აი მაგალითად, რა თუნდა კეთილმოწყობას აიპი, როცა შეიძლება მაგალითად ბიუჯეტში კარგი პროგრამები დაწერო, თქვა სკვერების მოვლის, იგივე კარგი განათლების, იგივე სხვა. ეს თანხები, რომელიც მიიმართება, ხანდახან უსაგნოთი ხარჯება ისი ერთი ნაწილი, ეს ხო უფრო ეფექტურად დაიხარჯება და ადგილობრივ ბიზნესას ხო წაახალი ბევრი ათეული მილიონი ლარი იხარჯება სუბსიდიების სახით. ამას თუ ჩვენ აი ეკონომიკაში მიმართავთ, მერე იქ რაოდენობას არეგულირდება, იმიტომ რომ ბიზნესი ჭკვიანია და ბუნებრივია ის იმდენას ადამიანს აიყვანს, ამდენს თქვა ერთ საქმეს ჭირდება. ამიტომ ელემენტარული ნაბიჯებში, აი მაგალითად ელემენტარულ სტატისტიკას მოვიყვანთ. ესე იგი 2011 წლიდან 2015-მდე აიპებში დასაქმებულის რაოდენობა გაიზარდა 24000 კაცით. ესე იგი 23800-დან 39516 კაცი, ანუ დაახლოებით 14000 ადამიანი. და ასევე ესე იგი, ხოლო ახლა აი ბევრი მიმართულებით შეიძლება ანალიზი გაკეთება. ასეთ აიპებს საკუთარი შემოსავლები 2011-ში ჰქონდათ დაახლოებით 21 მილიონი და უკვე ესე იგი ავიდა 26 მილიონამდე, ავიდა მხოლოდ როცა ამდენი სტატები დაემატა. ასევე ესე იგი სუბსიდიის რაოდენობაზე კატასტროფულად და ძალიან
ძალიან მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, ესე იგი მთელ ქვეყანაში. აი მაგალითად დასაქმებულთა რაოდენობა თუ 2011 წელს იყო 23850 კაცი, უკვე 2015 წელს არის 29516 კაცი თქვი. ანუ მთელი 13600 კაცი და რაოდენობა გაზრდილი. ამ დროს სხვადასხვა სხვადასხვა მუნიციპალიტეტები რო შეადაროთ მაგალითად, იგივე აიპების თემით. აი ესე იგი აი გაუგდები იმდენად, მაგალითად ერთი და იგივე თქვა მოცულობის, ერთი და იგივე მასშტაბის თქვა ადმინისტრაციულ ერთეულებში არის აბსოლუტურად სხვადასხვა დაფინანსება. არ ვლაპარაკო მე შრომის არასაურებაზე. სხვადასხვა რაოდენობა IP-ების, ჯერ მარტო იმდენი IP-ა ზოგადო, სახელები როგორ უნდა მოიფიქრო, ამასაც სერიოზული ფანტაზია უნდა. მათ შორის თქვენ თუ თქვა ფიზიკურად ხართ რომელიმე IP-ში ნამყოფი, ნახავთ რომ იქ სკამები არ ყოფნის ხალხს რომ დასხდნენ იმით. ამაზე ბევრჯერ ამისაუბრია თან მონაცემებში ასე ჩამოთვალე. არ შედის ქალაქი თბილისი და ქალაქი ქუთაისი. ეხლა ორ თვეში აუდიტის სამსახური წარმოადგენს თვითმმართველობების ორი წლის ანალიზს და იმედი ეს ყველაფერი გამოიწება. ა პრობლემის ვთქვათ მასშტაბი დავინახეთ, მაგრამ აი რა ვქნათ, რა უნდა ქნათ თქვენ თორე ჩვენ რას ვიზამ, ჩვენ ვაშუქებთ ასე ვთქვათ ამ პრობლემას. ესე იგი, პირველი ჩემი აზრით რაც უნდა ვქნათ, ჩვენ კანონმდებლობაში უნდა გავაჩინოს ეფექტიანობისა და ეკონომიკური მცნება. ნებისმიერი ხარჯი ახლა რაც გაიწევა, ის ეფექტურია, არაეფექტურია, ეკონომიკურია, არაეფექტურია. ასე ვთქვათ, კანონიერია. ადამიანს მაგალითად შეიძლება ის არ მოექცევა ამ თახებს ვთქვათ თავის ოჯახში, თავის საწარმოში, როგორც ჩვენ ვექცევით ვთქვათ იმ სახსებს, რომ მაგალითად თვითმმართველობებს ახლა რაც კეთდება, აბსოლუტური ნაწილი თუ რამე არაფინანსური აქტივი იქნება. არის ცენტრალური ბიუჯეტიდან მიღებული ფული. ეს არის რეგიონული განვითარების ფონდი და ეს არის მუნიციპალური განვითარების ფონდი და დანარჩენი ადგილზე მთელი მილიონები. ეს არის ადმინისტრაციის შენახვის ხარჯი. და სწორედ ამ მიმართულებით არის ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადასადგომი. ესე იგი, თუ შევადარებ ჩვენ ციფრებს, დაახლოებით 2000 ადამიანის დაიყო 2011-დან 2015 წლის ჩათვლით იმაში დაბიუჯეტო ნაწილში, იმიტომ რომ ის კანონმა ჩაკეტა რაღაც. ეხლა IP-ების ნაწილი ცუდია, როცა კანონი განსაზღვრავს, რამდენი უნდა იყოს შტატი, იმდენი უნდა იყოს, რამდენი ჭირდება, რამდენი ეფექტურად დაიხარჯება. ჩავერიეთ აქ, მაგრამ აგერ გაიცნა მეორე IP-ების თემა, ეს ადამიანები შემცირდა, არათუ შემცირდა, აქ გაიზარდა 2000 და იქ გაიზარდა კიდევ 15000, ხო? დაახლოებით 14000. და მე კიდევ თუ მაქვს ახლა საშუალება, ესე იგი ძალიან ბევრი პრობლემაა, მაგალითად არამარტო IP-ების ნაწილში, მაგალითად შტატგარეშე მომსახურების ნაწილში. თითქმის უმეტესობაში არა ნახევარ თითქმის თვითმმართველობებში, აი დარღვეულია ეს 25% და ასევე დარღვეულია 10%-იანი შტატგარეშე მომსახურების. რადგან ეს ხედავთ რომ მასშტაბი ამ პრობლემის ძალიან მაღალია, მე ვთქვა გთავაზობთ რომ ერთად წავიდეთ რეგიონში სადაც ფენისურებ და უკვე კონკრეტულ ფაქტზე და კონკრეტულ მაგალითზე დაკნობით გავაანალიზოთ ეს პრობლემა. ძალიან დიდი მადლობა. არა ერთის რო სადაც უპრიანი